როგორი უნდა იყოს ამერიკის შეერთებული შტატების სარაკეტო თავდაცვა იმ დროს, როდესაც რუსეთის, ჩინეთის, ჩრდილოეთ კორეისა და ირანის რაკეტები უფრო ზუსტი, რთულად აღმოსაჩენი და მობილური ხდება. სენატში გამართული შეხვედრის დროს ამერიკელ გენერლებს კონგრესმენებმა კითხვები დაუსვეს. თავარი ყურადღება ჰიპერბგერითი რაკეტებისგან გამოწვეულ საფრთხეებზე იყო გამახვილებული. ქვეყნის მიმართ სარაკეტო საფრთხე მზარდია და უფრო დინამიკური ხდება. ჩვენი მოწინააღმდეგები ავითარებენ და ქმნიან ახალ შესაძლებლობებს, როგორებიცაა, მაგალითად, ჰიპერბგერითი იარაღი, შორიმოქმედების ფრთოსანი რაკეტები, ახალი ბალისტიკური იარაღი და ორბიტალური დაბომბვის სისტემები. ეს შესაძლებლობები ჩვენს მოწინააღმდეგეებს საშუალებას აძლევს დაარტყან შეერთებულ შტატებსა და დააკარგვინონ ლიდერობა. არასაკმარისმა დაფინანსებამ და მოძველებულმა პოლიტიკურმა შეზღუდვებმა ჩვენი სამშობლო დაუცველი გახადა. ჩრდილოეთ კორეის მხრიდან არსებობს შორსმსროლელი ბალისტიკური რაკეტების საფრთხე. ასევე შესაძლოა ირანმაც გადაწყვიტოს საკუთარი კოსმოსური გამშვევი აპარატი გადააკეთოს შორსმსროლელ ბალისტიკურ რაკეტებად. არის ასევე ჰიპერბგერითი სარაკეტო საფრთხე. როდესაც ვაკვირდებით რუსეთისა და ჩინეთის სამხედრო დოქტრინებს, ნათლად ჩანს, რომ ისინი ფრთოსანი რაკეტებით გეგმავენ ჩვენი კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის სხვადასხვა ობიექტზე შეტევას. სწორედ ამიტომ არის აუცილებელი რომ ყველა ეს საფრთხე იყოს გააზრებული და ერთმანეთთან დაკავშირებული სენსორული ქსელით, რომელიც უზრუნველყოფს აღმოჩენას, კვალდაკვალ თვალთვალსა და შესაბამისი განადგურების მექანიზმების ამოქმედებას. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტი საჰაერო თავდაცვის სისტემა ოქროს გუმბათის შესაქმნელად აქტიურად მუშაობს. სენატში გამართული მოსმენისთვის ამერიკის შეერთებული შტატების არმიის სარაკეტო და საჰაერო თავდაცვის სარდალმა წარადგინა ანგარიში, რომელშიც აღნიშნულია საფრთხეები, რომ რუსეთის ბირთვული პროგრამა, ინიციატივა ბირთვული იარაღის კოსმოსში განთავსებაზე, ასევე ჩინეთის, ირანისა და ჩრდილოეთ კორეის სარაკეტო პროგრამები ამერიკის შეერთებული შტატებისთვის უმთავრესი გამოწვევაა. მუშაობთ ახალი მომდევნო თაობის გადამჭერი სარაკეტო სისტემის განვითარებასა და ტესტირებაზე. თანამშრომლობთ საზღვაო ძალებთან, რათა გავაუმჯობესოთ ბალისტიკური სარაკეტო თავდაცვის შესაძლებლობები და გავაძლიეროთ ჰიპერბგერითი საფრთხეების საწინააღმდეგო საშუალებები. ამავდროულად ვმუშაობთ არმიასთან ერთად, რათა გავზრდოთ ინვესტიციები ბალისტიკური სარაკეტო თავდაცვის სისტემის თადის განვითარებაში. მოდერნიზაცია მოგცემს შესაძლებლობას, რომ აღარ ვიყოთ დამოკიდებული მხოლოდ პატრიოტის სისტემაზე, როგორც ძირითად თავდაცვის საშუალებაზე, არამედ დავნერგოთ ჩვენი ინტეგრირებული საბრძოლო მართვის სისტემა, რომელიც ჩვენი ფრთოსანი რაკეტების საწინააღმდეგო შესაძლებლობებს საერთო ბრძანებისა და კონტროლის სტრუქტურაში მოაქცევს. შესაბამისად, პატრიოტი აღარ იქნება ერთადერთი სისტემა, რომელსაც დავეყრდნობით მრავალფეროვანი საფრთხეების ასაცილებლად. ამის ნაცვლად გვექნება შესაძლებლობების პორტფელი, რომელიც საშუალებას მოგცემს თითოეული საფრთხისთვის შერჩეულ იქნეს შესაბამისი საპასუხო საშუალება. სენატში მოსმენისას აღინიშნა, რომ აქტიურად მუშაობენ დონალდ ტრამპის ინიციატივაზე, რომლის მიხედვითაც უნდა შეიქმნას ეფექტიანი სარაკეტო თავდაცვის სისტემა ოქროს გუმბათი. სხდომაზე არაერთხელ განაცხადეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები სარაკეტო თავდაცვას აძლიერებს.